საპარტნიორო ფონდმა წინანდალში 5 ვარსკვლავიან სასტუმროს პროექტი განაახლა. სასტუმრო წინანდალი რედისონი თელავის რაიონში, წინანდალში ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმისა და ბაღის მიმდებარე ტერიტორიაზე შენდება და კახეთის რეგიონში პირველი საერთაშორისო ბრენდირებული სასტუმრო იქნება. 30 მილიონიან საინვესტიციო პროექტზე შეთანხმება წინანდალში ალექსანდრე ჭავჭავაძის იუბილესთან დაკავშირებით გამართულ ღონისძიებაზე შედგა. ოფიციალურ დოკუმენტს ხელი წინანდალში საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელმა დირექტორმა დავით საგანელიძემ და წინანდლის მამულების დირექტორმა გიორგი ხარაბაძემ მოაწერეს. ეს იქნება რედისონის მესამე სასტუმრო საქართველოში. მინდა გითხრათ, რომ როგორც საერთაშორისო ბრენდის პირველი სასტუმრო იქნება კახეთის რეგიონში. 30 მილიონი არის ბიუჯეტი ამ სასტუმროს მშენებლობის, საიდანაც 10 მილიონს დააფინანსებს საპარტნიორო ფონდი. რეალურად ეს არის რეგიონის გამოჩენა მსოფლიოს რუკაზე, ეს არის შესაძლებლობა იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი და მეტი ტურისტი მოვიზიდოთ, 50,000-ზე მეტი სტუმარი სტუმრობს დღეს წინანდლის მამულს, თუმცა მე ვარ დარწმუნებული, რომ პოტენციალი 10-ჯერ მეტია. დაახლოებით ჩვენ გეგმავთ, რომ ეს გაისად შემოდგომაზე დავამთავროთ. ძალიან ჩქარა გვინდა ეს ყველაფერი წავიდეს, უკვე სატენდერო პროცესი დაწყებულია.